იყო და არა იყო რა. თამამად შეგვიძლია ასე იმ ისტორიის მოყოლა დავიწყოთ, რომელიც რუსთაველზე საახალწლო დღეებში განვითარდება. უზარმაზარი ნაძვის ხე, მარხილი, თოვლის ბაბუა და სანტა კლაუსი ერთად. უამრავი პატარა და ზღაპრული გმირები. ეს წლევანდელი საახალწლო პროგრამის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. ჯადოსნური დღეები ყოფილი პარლამენტის შენობის წინ ნაძვის ხის საზეიმო ანთებით დაიწყო. ყველაზე მეტი ცოცხალი რომ ბავშვებს ართობენ და მხიარულება. თოვლის და თოვლის ბაბუა ბავა. ყველაზე მეტად რა მოგწონს? ნაძვის ხის ანთება. ელოდებით ნაძვის ხის ანთება? კი. აი ყველაზე მეტად რა მოგწონს? მეტად მუცლის ირლოში ძალიან მიხარია რომ თქვენთან ვარ და პატარებს გავახარებ თვალიდან თაწმინდის პარკში. ილოცავთ ყველაფერს საუკეთესო, პატარების ჯანმრთელობას, ბედნიერებას და მშვიდობას. ილოცავთ, გაიხარეთ. ამბობენ თუ სანტა გესტუმრა ის წელი ბედნიერად ჩაივლისო. კითხვით იმას რომ სანტასთან და თოვლის ბაბუასთან ერთად რომლებიც მთელი ახალი წლის პერიოდში მთაწმინდის პარკში იქნებიან დაბინავებული, რუსთაველზე ათობით მოცეკვავე სანტა გამოჩნდა. თამამად ვიტყვით რომ ბრეიკ დანსის მოცეკვავე სანტა კლაუსები პირველად ნახეთ. ნაძვის ხე სანტა კლაუსები ძალიან ბევრი და ძალიან ლამაზი იყო და ფეიერვერკს ლამაზად დააბოლოვა ეს შოუ. ყველაზე მეტად დღეს რა მოგეწონა? ეს თქვა ნაძვის ხის ანთება. შენ? მეც არა, თქვა ნაძვის ხის ანთება. ქუჩაში ყოველთვის აი საახალწლო განწყობა მორთულია ქუჩები ყოველთვის და ძალიან ლამაზია და თბილისში კარგი საახალწლო განწყობაა. ტრადიციულად პატარების გართობაზე ნევერლენდის ზღაპრული გმირების ზრუნავდნენ. სხვადასხვა პერსონაჟები თოვლის ბაბუასთან და ნაძვის ხესთან შეკრებილ პატარებს ამხნევებდნენ. ეს იყო სხვადასხვა საახალწლო ცეკვები დადგმული ბავშვების, კონკრეტულად ბავშვების ჩართული იყო, მაგრამ სიცივის გამო რომ არ შეცდებოდა ბავშვებმა იცეკონ და ბევრი სიურპრიზი იყო, როგორც ნახეთ, უცვლელად არ ვიცი, ალბათ იმიტომ რომ კარხარ ვისტავაზოთ ჩვენ მაყურებელს და ყველა ერთად ვერთობით და გილოცავთ სიყვალას დამდე 2014 წელს. ფათაშორის ნაძვის ხის საზეიმო ანთებას თბილისის ყოფილი მერი შულთან ერთად დაესწრო. მოკლედ მთელი ქალაქი უდიდესი დღესასწაულისთვის ერთად მოემზადა. თუმცა ეს იმის მხოლოდ ნაწილია, რასაც დედაქალაქს თბილისის მერიის კულტურის სამსახური უმზადებს. სანტა და თოვლის ბაბუა მთაწმინდის პარკში დაბინავდებიან. ქალაქში კი ახალი წლის დღეებში კიდევ ბევრი სიურპრიზი გველის. There'll be much mistletoeing and hearts will be glowing when loved ones are near. It's the most wonderful time of the